შემდეგ კითხვა ხელისუფლების სიყვითლეზე, ანუ ძირითადი მიზეზი რა არის? პირველ რიგში მარტო ხელისუფლები თუ აყვითელი, ზოგადად უფრო მსუბუქ სიყვითლეს ნიშნავს. მთავარია აი თვალის თეთრი ნაწილების სკლერები შეუმოწმო ადამიანს და ეგ არ ქონდეს ყვითელი და მხოლოდ როცა ახელებია ან საწყისია სიყვითლე და შეიძლება მე მთლიანად გაყვითლდეს ადამიანი. ან შეიძლება უბრალოდ აი ბევრი მანდარინი ჭამოს ადამიანმა და ან სტაფილო, რომელიც კაროტინების შემცველია და მაგის გამო გაყვითლდეს. ან კიდე ჟილბერტის სინდრომი შეიძლება იყოს, რომელიც მემკვიდრული დაავადება, ბილირუბინის გადამუშავება არ ხდება სათანადოდ, სრულად ვერ ამუშავებს მოკლედ ღვიძლი და ეგ პრობლემაა და ამიტომ აი სტრესის დროს და ზოგიერთ შემთხვევაში ადამიანი მსუბუქად ყვითლდება ხოლმე, შეიძლება ეგ იყოს მიზეზი. ძირითადად მოკლედ თუ ადამიანს ემართება დრო და დრო, ეს უფრო ჟილბერტის სინდრომია, ან შეიძლება ბევრი კაროტინი ჭამა.